ველი დღე მნიშვნელოვანია მართლაც და დღევანდელი დღეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვითომ ძირფასebo რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე უნდა გესაუბრო. რა თქმა უნდა, ეხლა ყური ამასაც ეშევა, რომ ეხლა არ გዋხსო შენი ქადაგება, ან რომელიმე მემქადაგევლის ქადაგევლა, რომ არ ეთქვას, რომ ეხლა მნიშვნელოვან საკითხზე უნდა გესაუბროთ, ვითომ რომ ეხლა არ ვიცი ეხლა მქადაგებელი გამოვიდეს და თქواس, ეხლა რომ მე ხუთი ხარისხოვან საკითხზე უნდა გესაუბროთო, გუნებრივია ჯერ ისეაც გვიჭირს ეკლესიაში ყოფნის დრო კონცენტრაციის შენარჩუნება. იმაზე რომ კარგი მოწაფეები ვიყოთ. ხო და თუ კი მქადაგებელი იყვის, ეხლა ეხლა ვისაუბრებ რაღაცას და შეიძლება წაუძინოთ. და მე რო დამთავردم ახახורהვა გამოგაგვიძებთ, იმიტომ რომ არაფერს მნიშვნელობას არ ვაპირებთო. ხო, ბუნებრივია, სწორი არიქნება. მართლა მთელი გულწრფელობით გეუნებით, მეგობრებო, ეკლესიისთვის, არამხოლოდ დღევანდელი ეკლესიისთვის, ეპოქების განმავლობაში ამ საキთხის gaugebrobam საშინლა და ამახინჯა ეკლესია. ეკლესიის კონცეფცია და ამახინჯა და ის რა თქმა უნდა ადამიანები დაამახინჯე ანუ ისიც თქვა მინდა თუ თანამედროვე ეკლესია ისეთი არ არის როგორი სტანდარტიც გვაქვს გვიძლია შემოწმებული მე შეგნებულად არ ვამბობ ისეთი არ არის როგორი გვინდა იმიტომ რომ ეს გვინდა სპიროვitei არის ხვდებით აქ იმდენი გემოვნება არის იმიტომ რომ ადამიანებს როცა სწორი გაგება არა აქვს თუნდაც ეკლესიის მიმართ მათი შეხედულებები რომ შეკრიბო კარგი არაფერი არ გამოდო მე ღშილათ ვამბობ ხოლმე ერთ-ერთ კლევას რომელიც რიკურენის ციკლში არის გადმოცემული, როცა ეკლესიებში კლევა ჩაატარეს კითხვა იღო ასეთი დაუსვეს კითხვა ლიდერებსაც და მრევლსაც რომ თქვენი აზრით რისトゥს არსებობს ეკლესია? რა არის ეკლესიის მიზანი და დანიშნულება? იქით რა აღმოშთაც ვიფასებო, მсахური ხალხის 90%-მა სწორად უპასუხა. ხოლო იგივე ეკლესიაში გამოკითხული უბრალო ჩვეულებრივი ადამიანების 90%-მა არასწორად უპასუხა. ანუ წარმოიდგინეთ მсахურები რომლებიც იმ კონკრეტულ ეკლესიაში მсахურობდნენ ვერ მიქონდათ ადამიანებთან ეკლესიის მიზანი და დანიშნულება ნორმალურად ის რომ მე ვიცი რაღაცა ის რომ ვიღაცამ რაღაცა იცის თუ ეკლესიასთან არ არის მითანილი ნახეთ ახლა რამდენს ვაუბრობ ჩვენ ხეთხვაზე გუშინ ერთი პასტორი მიਰੇკავდა ზუსტად მახსოვს რომ ორჯერ გაგგვეთიშა ტელეფონი და ნახევარ საათი ჩითიშება ტელეფონი ვინც იყიცით მაგალითად მაგთიში ასია ყოველ შემთხვევაში როცა მაგთის ულიმიტოს იყენებ ყოველი 9:00 საათის შემდეგ ეთიშება და ორი რო გაიტიშა და ხოდა თან ბინის წინ ვიდექი მანქანით მეორე და ლია სა სამჯერ გამოიხედა რა რა ვის ელაპარაკება რო შევედი რა რა იყო ასეთ სალაპარაკო და სწორედ ამ sakitxebzებს აუბრობდით მეგობრებო სწორედ ამ sakitxebs იმიტომ რომ ხშირად აი ეს ხედვა და ხედვა უნდა კონდეს და ეკლესიის ხედვა და ეხლა თან დიდი ამბები გვაქვს ჩვენი კავშირის დონეზე ის რასაც ჩვენ გვაპირებთ აქ და იმის მორიგი პრეზენტაცია ჩვენი ხედვის და ჩვენი წესის და ჩვენი სტრუქტურის მაგრამ ეს ლაპარაკად რჩევა, საფგძლებებად რჩევა, ძირფასebo, თუ ადამიანები მართლაც ძალისხმევას არ გამოიყენებენ და ჩვენ, რა თქმა უნდა, გვინდა რომ ამაში გიბიძგოთ და დაგეხმაროთ რომ სინამდვილეში მიხვდეთ, თუნდაც ხეთვარა არის, ეკლესიის ხეთვარა არის. რაზე მთა დღეს ვისაუბრო? რატომ ვაკეთებ ამ შესავალს? განსაკუთრებულად ვთქოვ საოჯახო შეხვանელებს რომ კარგად დაგეგმოს აუჯახო ჯგუფები და ამ საკითხებს კარგი დისკუსია მიუძღვნან. შეწვიდეთ, აი ძალიან თქო სხვა რაღაცა, გადაგებები და სიტყვის გარჩევაი. იმიტომ რომ საკითხი, რომელსაც ვეხებით, ნიშნუ მეგობრებო, აი ამ საკითხის არასწორმა გაგებამ საერთოდ ეკლესიის კონცეფცია დაამახინჯა. მე სერიულ სწავლებას ვიწებ დღეს. და თქვი ამ განმარტებასაც გავაკეთებ. დაკვირვებამ გვაჩვენა რომ ჩვენ გადაგება უფრო მეტად გვიზიდავს ვიდრე სერიული სწავლები. ეს ჩემი აზრი არ გეკონოთ ეკლესიაში დაკვირება მაჩვენა რომ ადამიანებს უფრო ისეთი მქუხარე ქადაგებები იზიდავთ დინამიური მქადაგებლები და არასწავლება დორ სწავლება რაღაც თავის არსით რაღაცით მოსაწვენია და სწორედ ამაზედაც მინდა ორიოდე სიტყვა თქვა ძირფასებო მე რა თქმა უნდა მე ეს ვთქვი ვიწროწრეში და ვიმეორებ მე ვაპირებ ყველა ჩვენი ძმასთან რომელიცე ქადაგებს ყველა ვისაც კათედრასთან მდგომ აუწევს ვაპირებ ერთ ძალიან კონკრეტულ შეხყვეს და მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ რა ტიპის ხადაგებები უნდა ისმოდეს ეკლესიიდან. მე ვინმე გემოვნებას კი არ უწუნებ, მე ვინმეს ხადაგებად პირიქით, მე მიხარია, მე მომწონს რომ ჩვენი ძმები სიტყვას ხადაგებენ, კარგ სიტყვას ხადაგებენ, მაგრამ მინდა რომ ეკლესიაში რაღაცა ერთგვაროვან საკובებში შევთანხდეთ ჩვენ. იმიტომ ეს ადგილი არ არის ადგილი, სადაც ნუ გამოვალთ და მოგაჭვენ, აი თქვათ, გამოვჭთა, აი რა მაგარი მიხვედრილი ვარ და ყველა ხადაგება დასაფასებელია. მაგრამ ამ სერიულ სწავლლებებს ნიფასებ, ვაქს თავისი დანიშნულება. აი წარმოვიდგინეთ ახლა უნივერსიტეტი ვისაც დაგიმთავრებდით და მიხვალ და ერთ დღეს ერთ საგანს გასწავლეან, მეორე დღეს სხვა საგანს, მესამეს მიშვლაზე სხვა საგანს, მეოთხეზე საერთოდ სხვას. რაs ამოიღე ფიქენ? ჩვენ როცა სწავლობდით სკოლებში მეგობრებო, პროგრამით მიმვიდიოდით, ო პირველი კლასიდან რაღაცას ვიწევდით და მე რა ვიცით, მათემატიკა აღარ მიყვარდა როცა გავიზარდე, მაგრამ სული სწავლლებო და მთელი დროის განმავლობაში აი წარმოგიდგენიათ ჩვენო პირველი კლასის მათემატიკაში დავჩენილიყავით 2ს ნიუმოთო 2 4. და მომხდებოდი. ამიტომ ეს სერიული სწავლებები აუცილებელია და მინდა რომ გულის ყურით იყოს, გაგებითაც იყოს, ძირფასებოდა. აი გასაგებია ახლა ჩვენ ვართ თავისუფალი ადამიანები, არავის პირი საकेरვას არ ვაპირებთ, მაგრამ ისეთი შეფასებები ნუ გახდებით, თორმე სამწუხაროდ კარგი იყო თუ ცუდი იყო. მარტო თქვენი გემოვნებით ამას ნუ განსაზღვრავთ. ძალიან თქვით ამას მე მე არ ვამბობ რო წუдраმეზე ვილაპარაკებ ან მოსაწერამეზე ვილაპარაკებ ძალიან მნიშვნელოვანია ძირფასები იმიტომ რომ ჩვენი ეკლესიის უმრავლესობას ჩვენი გაერთიანების ეკლესიებს საერთოდ აი ეს გაგება გვაქვს რაც პრობლემას ქმნის ეკლესიის კონცეფციის გაგებაში და მე რამე აღმოჩენას კი არ ვაკეთებ დღეს და რამე ახალი სწავლება კი არ მომვაქვს მეგობრებო بخშირად მიட்கოვს მე ბევრს ვლაპარაკობ ამ ეფო შესახე ვისაც ყური გაქვთ მე ძალიან ბევრს ვლაპარაკობ პირად საუბრებში თუ ეკლესიის კათედრიდან ღმერთის სამეფოს შესახებ. არ ერთხელ მომიგსმენია. მე ხშირად ვამბობდი რომ აი მაგალითად ჩვენს ბიბლიებში, აი ამ ბიბლიებში ძიფასებო ახალ ვერსიაში ერთი სიტყვის შეცვლა მოხდა, მხოლოდ სამეფო შეცვა, ანუ სასუფეველი შეცვარ სამეფოთი. ეს როგორი გერმან უკნა თქვა? სიტყვა სასუფეველი ეწერა ყოველგან. და კორექტირება მოხდა იმიტომ კი არა ამ იდეის არ არსი გაიგეთ დამთარგმნელებმა სპეციალურად ჩაასწორეს უბრალოდ კორექტირება მოხდა და იმიტომ რომ სიტყვა ეს სამეფო ძვილფასებო ინგლისურ ვერსიებშიც რუსულ ვერსიებშიდაც დიახაც სამეფოა ხოლო ქართულ ვერსიებში რაღაცა უფრო ისეთი ძველ ქართული სიტყვა იყო გამოყენებადი და მე ბევრჯერ მითხავს რომ ჩემთვის სიტყვა სასუფველი ყოველთვის ასოცირდებოდა ადგილთან სადაც მიცვალებულები მიდიან და ჩვენ წავალთ და როცა მაგალითად აი წლების განმავლობაში ჩემი ჩემი აზროვნება იყო ასეთი ფასეული. ანუ არასოდეს მიზნობრივი სწავლება მე ეკლესიაში არ მომისმენია სამეფო შესახე. არასოდეს, აი დაუბერდი და მიზნობრივი სწავლება გარდა იმისა რომ რა არის ღმერთის სასუფეველი, ღმერთის სასუფეველი არის მშვიდობა სიხარული და რა ისა მოიცანე როგორ არის სიმართლე, მშვიდობა და სიხარული ეს არის ჩემი ეს იყო ჩემი სწავლება ხოლოდ სასუფევლის შესახებ. აი თქვენც დასვით კითხვა რა არის აი გადახედეთ თქვენს არსენალს და რა არის თქვენი სწავლება სამეფო შესახებ რა არის ფთვის სამეფო ოღონდ იქ სასופველი იყო შვიდობა სიხარულ სიმართლე შვიდობა და სიხარული გული წმინდაში და ჩვენ სერიებად ვიქრადაგებს ზირფასები შესაძლებელია და მინიმუმ იცით არ ვიცი გოლი არ გაგისკდეთ ეხლა მაგრამ მინიმუმ 7-8 გადაგება იქნება ამ სერიაში შესაძლებელია მის ფეთა მოხდეს და სხვა თემა იყო სან-სვამი ქადაგოს მაგრამ მზად იყავით ამისთვის რომ ჩვენ ამ საკითხს დაახლოებით 7 ქადაგებას მიუძღვნით. სწავლებას სამეფოს შესახებ. დღევანდელი ჩვენი ქადაგების თემა დღევანდელი არის ზოგადად ამ ამ სერიული სწავლების ქადაგების სათაური იქნება იგავები სამეფოს შესახებ. დღეს არ შევეხებით უბრალოდ ამ იგავებს. დღევანდელი ქადაგება არის მოსამზადებელი რაღაცა შესავალი იქნება ამ თემის გასაგებად. და ჩვენი მთლიანი კონტექსტი აი ამ შემდეგში, როცა გადავალთ იგავების სამეფო შესახეთ რა არის ეს იგავები და სად არის ეს იგავები. პირველ რიგში ის უნდა ვთქვათ რომ იესო ქრისტეს სწავლების უდიდესი ნაწილი იყო იგავები. ეს ათასარი არის, ასე წერია პირდაპირ რომ იგავებით ესაუბრებოდაო და იგავების გარშემო არაფერს არ ეუბნებოდაო. გახსენდებათ? და თუ ვინმეს ეხლა იგავიგონია რაღაცა ჩვენო რაღაცა იგავს მოუყვებით და რაღაცა მეორე ხარ ისხოვანი არა ძირფასebo ეს ასე არის იესოს სავლების ძირითადი ხაზი იყო იგავებით საუბარი ამიტომ მათეს 13 ე თავში და დღეს ამ ამ კონტექსტით არ ვიລະბარაგებთ კიდე ვიმეორებ შესავალს ვაკეთებ დღეს ჩვენი ძირითადი ტექსტი იქნება მათეს სახარების 13 ე თავში სადაც იესო რვა იგავი წარმოთქვა სამეフォ შესახ მიყოლებით 8 იგავი იესო წარმოთქვა სამეფო შესახე თქვენ აღგდენას შეძლებს შემდეგში ვინც ახარებას უფრო მეც კითხულობთ მაგალითად როგორი დაიცხო მან რომ რას უამს გავსო სამეფო რას გავს სამეფო აი ეს იყო ძირითადი კონტექსტი იესო ქრისტესის რას გავს სამეფო როგორია სამეფო აი ამ კონტექსტში მათეს ახარებაში მეც ამეთე თავში იესო წარმოთქვა 8 იგავი და პირველი იგავი წარმოთქვისას მან თქვა ასეთი რაღაცა რომ თუ ვერ გაიგებ თუ ამ იგავს საერთოდ ვერ გაიგებთო დანარჩენს. მაგრამ ეს მარკოზის სახარებაში არის დაფიქსირებული. ანუ პირველი იგავი ეს იყო თესველის და თესლისი იგავი, რომელიც ისეთრიალებს ეკლესიაში, არ ვიცი, არო არ ვიცი ალბათ მილიონჯერ შესაძლებელია, დღეს ერთ-ერთი აქტუალური საკითხია. მაგრამ მინდა ვთქვა რომ იმ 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 ჭრილში იქადაგება ყოველთვის რა სათავალეთს მოwirget თეოლოგიისა, დოქტრინისა, ჩვენი წარმოდგენისა. તો იმ ზირითაც კონ ასპექტზე თუ სინამდვილეში სამეფორა არის და იესო რა გასასწავლი და სამეფორ შესახე რომის არ არის ადგილი სადაც ცულები მიდიან აი ამ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეიძლება და კიდევ ვიმეორებ თუ კიდევ ვერ გაგიგია უბრალოდ მოითმინე რატომ არის ეს მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ დღეს შევეხებით ახსაკითხებს რომელიც დაგეხმარებათ დაინახოთ როგორ ცვლის ეს ეკლესიის კონცეფციას თუ ეკლესიის კონცეფცია შეცვლილია მეგობრებო მაშინ მორწმუნე ადამიანის კონცეფცია შეცვლილია გესმით თუ მე თუ არ მესმის რა არის ფრისამეფო, მაშინ ბუნებრივია ვერ შევძლებ ვიცხოვრო სამეფოსთვის. თუ არ ვიცი ესოქრიстым რა ილაპარაკა სამეფოს შესახებ, მაშინ ჩემი წარმოდგენები იმდენად ზედელი იქნება, რომ ჩემი ცხოვრება ზედელი იქნება ამასთან დაკავშირებით. მე ეს მაწუხებს და არა რაღაცა წოდნის მომატება ეკლესიაში. არ არის ნამდვილად შეიძლება მე ვიზანი წოდნა მოვიმატოთ ეხლა და ასე შემდgek, მაგრამ დრო დგება, დრო არის უკვე, რადგანაც ხშირად შეიძლება მოულაპარაკე, როგორც უცხო ვიყო მოულაპარაკე ქურისთვის, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ შევეხოთ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს და უკვე სწავლების დონეზე მოვიტანოთ ეკლესიაში, სახურებისთვისაც და მე მზად ვარ ძირფასებო, არადღევანდელ ფორმატში, არა კათედრასთან, არა ესე სკამიდან, მაგრამ გაჩენილ კითხვებს მოინიშნეთ და უપાસოთ ამ კითხვებს, უપાસოთ საათების განმავლობაში, ვისაუბროთ, დისკუსიები გავმართოთ, რომ აი ჩვენს ეკლესიაში, მეგობრებო, პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ ეკლესიაში ეს საკითხი გავასწოროთ ეს მცდარი კონცეფციები რაც წლების განმავლობაში ეკლესიებს ააქტ და გochondat. კარგით. აი ამ დასაწყისში როგორც გითხარი ძირ პირველს პირველ რიგში ანუ პირთა თა თვით ولაპარაგებს სამეფო შესახებ რადგან ძალიან ბევრი gaugebros აქვს ადგილი ეკლესიაში. არიცის ადამიანები არა არის სამეფო, როდის მოვა იგი? ახლა და გვაწუხებს ესო ქრისტეს მოსვლა, რომელიცაც თქვენ ძალიან ელოდებით, მის მოსვლას კი აღნიშნავს მხოლოდ სამეფოს მოსვლას ნიშნავს. როდესაც გძილფასებოთ თქვენ ამ აი ამ თვალით წაიკი, დაიწყეთ сахарების კითხواس, აი დამერწმუნეთ, აი თვითონ ვესხვის შაურევლად ტრანსფორმაცია დაიწყება აზროვნებაში. ასე იყვით სადმეძინა. არაფერს არ ვაჭარებ. აი სადმეძინა, რატო არ მესმოდა ეს რაც შავით ეს არის დაწერილი ათეულობით მუხლში. ამიტომ რა თქმა უნდა, მიზანი სწორედ ეს არის, რომ დაგეხმაროთ იმაში, თუ რა სამბობს წერილის ინამდვილეს სამეფო შესახე. მაგრამ თავიდან დავიწყებთ, რა თქმა უნდა, იგავებს შეвихებით მოკლეთ. იგავების განმარტება, იმიტომ რომ ჩვენი სათაური არის იგავების სამეფო შესახე. რა არის იგავი? სიტყვა იგავი არის ბერძნული სიტყვა, ანუ პარაბოლაიდან მოდის, სიტყვა პარაბოლაი არის ასეთი ბერძნულში. ნიშნავს გვერძე დაგდებულს, ამ დაბნეულს. როდესაც იესო იგავს ყვებოდა ის ამ დროს სულიერ ამ ბუნებრივ ჭეშმარიტებას აბნევდა ის იღებდა ბუნებრივ ჭეშმარიტებას და მის მეშვეობით ზეციერან სულიერ ჭეშმარიტებას წარმოთქვა ამიტომ არასოდეს არ უნდა გააუბრlocalPosition იგავის მნიშვნელობა კიდევ ვიმეორებ ჩვენ საზროუნებაში იგავი ეს რაღაცა ისეთი ის არის უმნიშვნელო თითქოს რაღაცა იგავი და ხო ხ ხთები იგავებით ლაპარაკი მაგრამ სიტყვა იგავის მნიშვნელობა არის გაბნეული გვერძე გაბნეული გვერძე და ყრილი. და როცა ვლაპარაკობთ სამეფოს იგავების შესახებ, ისო იღებდა რაღაც ბუნებრივს და ამით გვაჩვენებდა სულიერ ჭეშმარიტებას. თუ მიუხდებით ამ ბუნებრივ ჭეშმარიტებას, მაშინ ჩვენთვის არ იქნება რთული სულიერ ჭეშმარიტებაში შევიდე, შევაბიჯოთ. და კიდევ ვიმეორებ, ის იყენებს მხოლოდ იგავებს სწავლებისთვის, რომ მიუხდეთ ამ ჭეშმარიტებებს, რაც არის ღმერთისამეფოშესახებ, ღმერთისამეფოში ჩვენი როლის და ღმერთთან ჩვენი ურთიერთობის შესახებ. ანუ როცა ღმერთისამეფოზე ვლაპარაკობთ, აქ გადამწყვეტი არის ჩვენი როლი ღმერთისამეფოში. ჩვენი თითოეული ადამიანის როლი. თორემ იდეაში ღმერთისამეფო მხოლოდ რაღაცა კონცეფცია, ანუ ახლა ვიტყოდვით რომ თუ ჩვენ არ გვexeba რა საინტერესოა. დიახაც ჩვენი როლი რა არის ღმერთისამეფოში. და გზა და გზა უფრო დაწმუნებული ვარ ბევრ ამეს გაიგეთ. როგორ უნდა განვმარტოთ იგავები? არსებობს იგავების განმარტების ერთი კარგი მოკლე ვერსია, რომელიც ძალიან მომწონს ის ასე ჟღერს, ზეციური მშნიშვნელობის მიწიური ისტორიები. აი ესეთი განმარტება არსებობს და ძალიან მომწონს მე, ანუ იგავი არის ზეციური მშნიშვნელობის მიწიური ისტორიები. როცა იესო იგავების სამეფოს იგავების წარმოთქმა დაიწყო ძირფასებო. ესეც მithქავს არაერთხელ. man mozafe eks utra seti sitqebi tu gulit archatsdebit o verga igebt o tu gulit da gonebit ar verchatsdebit o gaxsot igive mat 13 etavshe aris es amaze me misaubre am kathedridan isasi ambobda rom rots adamineva kitxes gan gvimarte ras nishnaws es igavi esom ase dai tsro ganmarteba rom modiso sitqas samephos shesakhheb da smeneli tu gonebit ar chatsdeba sitqas samephos shesakhheb ეს ნიშნავს ოgzისპირას დავარდნის. ეს ლიხდება უნაყოფო. გონებით უნდა ჩაწვდესო ადამიანი. სწავლება სამეფოს შესახે. ასე რომ პირველი ნაბიჯი სამეფოს იგავების გასაგება და აუცილებელი ეს არის რომ მართლაც გონებით ჩაუწდეთ. ეს არის იგავების გაგების პირველი ნაბიჯი. unda kondes gaschnili guli da gaschnili goneva meore nabiji isaris rom rodesats ieso igavs zarmotkavs is kholod ert cheshmaritebaze laparakobs ay ak unda shevtakhvt zvirpas ego ekhat kven teologiya arts ari sheileba quella kventagan isaqwarelis pero magram chven ak adaminabs gvisstavlia teologiya dges sanamedro eklesiis protestantuli eklesiiebis sijrele itsit saidan momdinareobs rom chven vushvebt imis albathobas rom ieso khristes igavebi sheileba laparakobdes 15 20 cheshmaritebaze es aris shetshtoma ESO титуულ იგავში გველпараკება ერთ მთavarჭაშმარიტებას. ამიტომ როცა იგავების განმარტებას დავიწყებთ ამ მეთოდს ბუნებრივად გამოვიყენებთ თქვენც უნდა გესმოდეთ თუ თქვენ ერთი იგავიდან შეეცდები თუ 15-20 ჭეშმარიტება ამოიღოთ ძირფასebo ჩვენ აუცილებლად დაუშვებთ შეცდომებს მის განმარტებაში. ამიტომ მეორე და მნიშვნელოვანი გზა იგავების გაგების არის რომ ESO ჩვენ მხოლოდ ერთ ჭეშმარიტებას გვაჩვენებ და ერთ კონკრეტულ ჭეშმარიტებას ამიგავიდან ამიტომ უნდა ვიყოთ ფოკუსირებული იმ ჭეშმარიტებაზე რაც იმ კონკრეტული იგავშია გადმოცემული და მესამე ნაბიჯი იგავების გასაგებად არის ის რომ აუცილებელია გავიგოთ მეგობრებო რომ იგავები ჩვენთვის უშუალო ჩვენთვის არ წარმოთქმულა კარგად მომისმინეთ ეხლა შეიძლება ეხლა ზოგ მოიცა ჩვენ არ გვეხება რა თქმა უნდა ის ჩვენ გვეხება ჩვენ ჩვენ მისგან ვსწავლობთ მაგრამ აი კონტექსტ როვეძახით ხოლმე განმარტების დროს ეს იყო იმ დროისთვის კონკრეტული ადამიანებისთვის, კონკრეტული საზოგადოებისთვის მიმართული. როგორ გითხარ, როგორ გითხარ, ის ეხან ერთერთი განმარტება, ბუნებრივი ჭეშმარიტებებით, სულიერი ჭეშმარიტების მიცემა. იქ კონკრეტულ აუდიტორიას ელაპარაკებოდა ქრისტე, ამიტომ იგავების გასაგებად ჩვენ გვჭირდება დაუბრუნდეთ იქ იმ აუდიტორიასთან გესმით ახლა როგორ დაუბრუნდეთ, ახლა დროის მანქანას კი არ ვიგონებთ ამ შემთხვევაში, არა? მაგრამ მის გასაგებად მნიშვნელოვანია, ვინ იყო ესენი, ვის ელაპარაკებოდა იესო, აი რა კონკრეტული ჯგუფი იყო, ლა კულტურის მატარებელი და ასე შემდეგ. ეს განმარტებაში, ბიბლიის განმარტებებში ძვირფასებო, აქ ადამიანებს უსწავლელად იგივე ბიბლიის ინსტიტუტის დონეზე თუ როგორ უნდა განიმარტოს ბიბლიური ბიბლიის ტექსტები. ერთ-ერთი კარგი ერთ-ერთი კარგი როგორღაც ციტატა ამოვიწერე და იმედი ახაც გაშუქდება. არის ასეთი სახური კენეთ ბეილი რომელსაც ასეთი ასეთი ციტატა აქვს იგავებთან და გავშიერებით პირველი საუკუნის ქრისტიანები იმ წამს შეხვებოდნენ იგავის აზრს რადგან იმავე კულტურის ნაწილები იყვნენ არ უჭirdათო პირველი საუკუნის ქრისტიანებს რადგან იგივე კულტურის ნაწილი იყვნენ და მათი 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 გონება შედარებით მომართული იყო ამის გასაგებრად ყौला დაუშვებელია ჩვენი კულტურის მიხედვით იმავე იგავების საკითხვა იგავები ასახავს ისტორიებს, რომლებიც გარკვეულ დროს და ადგილზე მიმდინარეობდა და თუ არ შევისწავლით მაშინდელ კულტურას აუცილებლად არასწორ დასვნებამდე მივალთ. ამრიგად, ეს სამინაბიჯი, რომელიც ყველაფَرَ გეძირფასებოდა, გვეხმარება რომ არ განმარტოთ ისინი სულელურად და ჩვენებური გაგებით. მოდი ახლა მიუბრუნდეთ სიტყვა სამეფოს. რას ნიშნავს სამეფო? Ну ახლა აქ ინგლისურის ცოდნე, ბევრი ზის და არავის ვერ გავაკვირებთ ჩემი მე, არ ვიცი ინგლისური. არის ასეთი ინგლისური სიტყვა kingdom ორი ნაცილიზგან შედგება გუშინ დავაზუსტე მარიამთანაც მე რომ აქ ტყუილი არაფერი მეთქვა king მეფეს ნიშნავს ანუ dome-ი ნიშნავს სამფლობელოს აი დაახლოებით ლექსიკონმა ასეთი რაღაცა გვაჩვენა ანუ რო ამავიღოთ ეხლა ქართულად სამეფო ჩვენთვის შეიძლება წარმოგვიდგევია შეიძლება საქართველოს სამეფო დავით აღმაშენებელი და ასე შემდეგ აგრამ აი ბიბლიაში როცა ვлаბარაგობთ მერティ სამეფოზვირფასებო ნახეთ რას ნიშნავს ეს არის קינגდომ קינג მეფეს ნიშნავს ჰოლდ დომეინი ნიშნავს სამფლობელოს ანუ ეს ნიშნავს ადგილს სადაც მეფის დომინაცია და ძალაუფლება ვრცელდება მე ვფიქრობ რომ ამ სიტყვას დასაცხის ის ის აქვს მნიშვნელობა ამ განმარტებას გუშინ მეგობრებო ჩემი ბიბლიის აპლიკაციის მე შეובით პირადად შევამოწმე ფოტა ზრდასრულებს უბრალოდ ხანში შესულებს მინდა გითხრათ რომ შესაძლებელი ახლა ყოველას ბულუტაობის ტელეფონები არ კონდეთ მაგრამ ელემენტარული smartphone ვისაც გაქვთ შეგიძლიათ ეს ტელეფონში გამოიატვირთინოთ დაიხმაროთ ადამიანები იმიტომ რომ უმრავლესობა თქვენთან განა Facebook-ს იყენებს მაგალითად socialux-ს იყენებს და ძალიან მაგარი შესაძლებლობა არის მე ამას რეკლამას უწევ, შეგნებულად. აი ამ ბიბლიის აპლიკაციას აქვს საძიებელი სისტემა. ესეც არაერთხელ მიდგას მაგრამ კიდევ ვიმეორებ რომ ის შესაძლებობა დაიწყოთ თქვენ შეგიძლიათ ჩაწეროთ ماشي ნებისმიერი სიტყვა საძიებელი, ახლა ნებისმიერი სიტყვა თუ არა ბიბლიურია, იქ არაფერი სიტყვა არ გამოჩნდება, მაგრამ სიტყვა რომელიც გაინტერესებთ ბიბლიაში, მუხლი რომელიც გაინტერესებთ ბიბლიაში, აი ამ საძიებელ სისტემაში წერთ და ყველა ის მუხლი, რომელშიდაც ეს სიტყვა არის, ესე იგი და ეს იდეა არის გამოჩნდება თქვენს ეკრანზე. მე გუშინ მეგობრებო ჩავწერე ჩემს აპლიკაციაში სიტყვა სამეფო 146 მუხლი ამوعة ბიბლია. ხოლოდ ახალ არქმაში ანუ შეიძლება შეუზღუდოთ საძიებელი, ჩაწერთ მხოლოდ ახალ აღთქმას, ამ კონკრეტული წერილი შეგიძლიათ იქ მიუთითოთ, ეპისტოლე. მაგრამ ნახეთ, სიტყვა სამეფო არის ძირი სიტყვა, მაგრამ არსებობს ასევე ასეთი სიტყვები, სადაც არის სამეფოს, იმიტომ რომ ბევრგან არის ასეთი სიტყვა ახალ აღთქმაში, იეს ვსაუბრობდა სამეფოს შესახებ, პავლე ელაპარაკებოდა სამეფოს შესახებ. და მე მე დავამატე და ჩავწერე მეგობრებო სიტყვა სამეფოს. მხოლოდ ეს ორი სიტყვა 46 მუხლი ამოვიდა. ესე იგი ბიბლიაში ახალართმაში 192 მუხლი არის ხൃსამეფოს შესახებ, სადაც არის სწავლება ხൃსამეფოზე. 192 მუხლი. მე რე ზვირფასებო, რა ვქენი იქით? შესადარებლად ავიღე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ლოცვა. გაინტერესებთ რამდენჯერ არის ბიბლიაში? დაახლოებით 100, 100 მუხლი არის ახალართმაში. ახლაamit ისიც თქვა მინდა, მე არაფერზე არ ვსპეკულირებ, რომ ლოცვა მნიშვნელოვანი არ არის ზვირფასებო, მაგრამ წარმოიდგინეთ ესო თავისძლლებებში დაახლოებით 200 ჯერ გამოიყენა სიტყვა სამეფო ხოლო იგივე თავისძლლებაში მთლიანობაში თავის ეპისტოლეების ჩათვლით და მოციქულების ქადაგებებშიდაც სიტყვა ლოცვა არის გამოყენებული დაახლოებით 100 ჯერ მე მგონი ყველაფერი არის ნათელი. თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სიტყვა სამეფოს შესახებ და სწავლება სამეფოს შესახებ. ახლა მე დავიწყებ რამდენიმე მუხლის გამოტანას. ეს მხოლოდ არის, მეგობრებო, აი ამ თემის შესავალი დღეს, დანარჩენი იქნება შემდეგ კაკვეთილებზე, ბუნებრივია და შემდეგ კადაგებზე. ლუკას 11. მაგრამ ხალხმა მაინც შეიტყო და გახqua Marx ისიც ღებულობდა მათ და ელაპარაკებოდა მერティ სამეფოზე. შirr fasay boitsi chemiz armodgena khirad elaparakeboda sasuphevelze itit chemp sasuphevelze netav ras elaparakeboda magram ieso adamianebs mudmivat elaparakeboda <camina> gmertis samephoze sakhemochikurta 13 romeltats sochlat zarudga <camina> tavisi tanjvis shemdeg mravals sarzmuno nishnit igi 40 dges echveneboda gmertis samephoze elaparakeboda <camina> mat <camina> იესო ქრისტე როცა მკვდით აღდგა ძირფასebo. ვიცით რომ 40 დღე დაღامة, 40 დღე დარჩა მიწაზე. 40 დღის შემდეგ ის ამაღლდა თავის დიდებაში. და აი ეს საქმე მოციქულთა პირველი თავის მესამე ნუხში ლუკა מחარებელი გვეუბნება რომ იესო ქრისტე ეჩვენებოდა 40 დღეს მოწაფეებს და ესაუბრებოდაო смерти სამეფოს შესახებ. საოცარია რა თელიამ 40 დღის განმავლობაში იესოსაც აკეთებდა სამეფოს შესახებ ესაუბრებოდა უწაფეე. სახელმოციქულთა 19:8. ეხლა პავლემოციქुलिस ეს მუხლები მხოლოდ პატარა ნაწილეა ზირფასებ. სახელმოციქულთა 19:8. შევიდა სინაგოგაში და სამithვე gabedulat საუბრობდა და არწმუნებდა ღმერთი სამეფოს შესახებ მოციქულების მთავარი უცხებაც და სწავლებაც იყო ღმერთის სამეფოს შესახებ სწავლება. და სანამ მე ვალთ კიდე უფრო სხვა დასვნების გენ მეგობრებო როგორ ახლა სასუფეველი თუ რაღაცა სულების ადგილია თუ ასწავლი და როგორ ასწავლი და ის მაინც ვიცოდეთ რა შეუვნებოდ და იმ ჩვენ ხო არაფერი არ ვიცი. თქვენ რა იცით სასუფევლის შესახებ? აი ვიღაცამ რო რაღაცა გიქხოთ რა იცით ამის შესახებ? თითქმის არც არაფერი, მეტོ་ წერილს არაფერი უთქავს ჩვენთვის. შელათისმის ხოლმე აი მაგალითად გвихუმრე ამაზე რომ იქ არაფერს არ გავაკეთებ მარტო მისი კანდიდაბი თვით ვიყავით ვიქნებოდით და ვიქნებით დაკავებულებიო მე არ ვიცი თქვათ ბიბლიური კონტექსტი ამისა საიდან არის ეს აღებული რომ იქ მარტო كنარი და არფა გეკავება ხელში და თელმარადიულობას ასე გავატარებთ მაგრამ აი ამ კონცეფციაზე იდგა ეკლესია ჩვენი წინამდებარე ეკლესია იფიქრეთ ამას რომ დrandnად ბუნდოვანია მომავალი ძირფასებო როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რომ გავფრინდებით და არფებს დავიკავებთ ხელში და არ ვიცი ახლა პერსპექტივა ვის მოგცოთ და ვის არ მოგცოთ, მაგრამ მთელი ჩვენი მარადიულობა ვიქნებით უსიმღერაცი დაგანდიდებაში. დөр ჩვენთვის ეს ბუნდოვანი საქმეა, იმიტომ რომ ყოველთვის როცა სამეფოზე ანუ სასუფეველზე იყო ლაბარაკი, ჩვენი სათვალე რომელიც მოويرგეთ როცა სამსაკით, სწავლობთ თუ გვასწავლდნენ, იყო ლაბარაკი, ეს არის რაღაცა ის რაც მომავალშია და არა იმაზე რაც ახლა არის საქ. კესმიტ აი ძირითადი განსხვავება რასაც ჩვენ მეგობრებო ეხლა ვასწავლით არის სწორედ ის რომ ღვთისმემფო აქ არის ღვთისმემფო დამკვიდრდა როცა იესო ქრისტე ჯვარზე ამენ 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 ეცამადა მამის მარჯვინ დაჭიდა აი ამაზე წინასარმეთყველებდა ის ამას ეუნეო და მოწაფეებს სანამ ის ჯვარსმული იქნებოდა რომ წადით და უთხარით რომ მოახლოვდა ღვთისმემფო თუ ფასებო იფიქრეთ ის კონკრეტულ ადამიანებს კონკრეტულ ადგილში აგზავნიდა და ეუბნეოდა იმ ადამიანებს უთხარით რომ მოახლოვდა სამეფო და ის ეუბნეოდა რომ ის მეგობრებო დაამკვიდრებდა მოკლехаნში მის სამეფოს მიწაზე ანუ მოხმედებაში შევიდოდა მის სამეფო აბა როგორ ფიქრობთ ის ასეუბნეოდა წადით და უთხარით კონკრეტულ გალილეველებს რომ 3000 წლის შემდეგ შეიძლება მოვიდეს რაღაცას ასუფეველი გქuteბით განსხვავებას ისეუბნეოდა წადით და უთხარით რომ მოახლოვდა ღვთის სამეფო წერსაც გეტყვით ზირფასებო თუ კარგად დააკვირდებით ამ ტექსტებს ერთ რაღაცას მიხვდებით რომ сахарება გადარჩენის сахарება კი არ არის პირველ რიგში сахарება სინამდვილეში ანუ კეთილი უצება არის თლიანად სამეფოს შესახეფ უצება ის რა თქმა უნდა არის გადარჩენის უצებაც გადარჩენის сахарებაც მაგრამ სინამდვილეში კეთილი უצება გასა ჩვენ сахарებას ვეძახით არის უצება მერთის სამეფოს შესახე მეტོ་რო ვკითხულობთ ესო 40 დღის განმავლობაში სამეფო შესახებელ apparatus-ს და პავლემოციკულის სინაგოგაში სამი თვე სამეფო შესახებას ასწავლდა და არ წмунებდა. საქემოციკულთა 28:23 საქემოციკულთა 28:23 ღდე დაუნიშნეს და ბევრი მივიდა მის ადგომში პავლეზია საუბარი. პავლე დილიდან საღამომდე არ წмунებდა მათ და უმოწმებდა ღმერთის სამეფოზე. აი აქაც პავლემ ეს უკვე დასასრული არის საქმე მოციქულთა ზიგნისა ის შიდაパティმრობაშია როგორც ვუვით აქ ის ჩანს წერილში და მას ღედა უნიშნესო წერია მიвидნენ მის სახსორსაც ხურებელს სახსა და ჯარისკაცები არიგნენ თავზე ანუ ში შიდაパティმრობაში იმყოფებოდა პავლემოციკული არ კონდა თავისუფლად გადაადგილების საშუალება თუმცა მისცეს უფლება რომ მიეღო მსმენელებ და ვკითხულობთ რომ აქაც პავლემოციკული სამეფო შესახებას სწავლი და მათ მოდი ახლა ცოტა ხანს დავbrunდეთ ზილფასებო ყელაფრის დასაცხიში, ანუ დაბადების ციკლში. დაიცით მეგობრებო, იყით აქ რა შანს, ერთ-ერთი разуდაც ყურადღებას გავამახვილებთ არის ის რომ ადამიანის ინანდვილეში იყოს შექმნილი უფლობისთვის. მერსად ვერი პოვით რა ადამი მეფეთი იყოს შექმნილი. მაგრამ ცალსახად ბიბლიაში ჩანს დაბადების ციკლი რომ ის იყოს უფლობისთვის შექმნილი. მე ახაც ავიკითხავ ამ მუხლს ერთად წავიკითხოთ ეს მუხლი შეხედეთ დაბადების ციკში ვიკითხულობთ 1-ის 28 დაბადების 1-ის 28 აკურთხ აღმერთმა ისინი და უთხრა ინაყოფიერეთ, იმრავლეთ, აავსეთ ქვეყანა, იუფლეთ მასზე ეს სიყვარული სწორედ ეს სიყვარული რომელსაც ჩვენ ლაბარაგოთ საუბარია რომ იმეფემ მასზე შენი დომინაცია იყოს მასზე ანუ ის იყოს როგორც პატრონი შექმნილი მეგობრებო იმედემის ბახში მაგრამ ხვის ჩანაფიქრი არიყო რომ ხოლმე ედემის ბაღში ყופיლიყო ეს ყველაფერი. ღვთისმშვიდადი ჩანაფიქრი იყო რომ ეს მეფობა, ეს უფლობა, ეს დომინაცია უნდა გაცდენოდა იმ ედემის კონკრეტული ბაღის საზრებს დაიცით რატომ იქ არის ერთი ასეთი წინააღმდეგველი სიტყვა რაც მეგობრებო მკლევარები თავსიჭლეტენ და ვერ ხვთები რატომ არის ეს 4 დინარე და ეს 4 დინარე განიტოტება ჭდილოეთით, სამხრეთით, დასავლეთით, აღმოსავლეთით და სწორედ ამაში ხედავენ მინიშნებას კვლევარები რომ დიახაც ღვთის გეგმა იყო რომ ედემის ბაღში კი არ დაర్చენილი იყო ხოდეთ адамის ეს უფლო ანუ ეს ღვთის უფლოა უნდა ყოფილიყო ხვდებით? адамის მეშობი და ევას მეშობი ერთმERTS მეგობრებო ეს თავისი სამეფო ეს თავისი უფლოა ეს ჰარмония მისი შემეცნების იდეა და უნდა გაივრცელებინა ოთხი კუთხით მთels დედამიწაზე ეს არის ღვთის თანათავდა პირველი ჩანაფიქრი და რატომ ხარჯავთ ამაზე დროს ეხლა მიხვდებით შემდეგ ის მოხდა რაც მოხდა, ანუ რა მოხდა. ადამა ავტონომია გამოაცხადა, ასე ჩათვალა, მტერს დაუჯერა და დაცემა მოხდა. და ისიც ძირფასebo ეკლესიების უდიდესი ნაწილი მიიჩნევს, რომ ღმერთის გეგმა შეიცვალა. ნუ დაახლოებით იუმორით რო ვთქვა, ღმერთმა თქვა, ახლა ახლა რა უქნა ღმერთმა თქვა, მოდი ახლა გეგმა ბესავ ამუშავებ. და უგორდით რასაც მომ ძალიან კარგად, მაგრამ ნიშნელოვანია სამეფოს გაგებაში. და იწუხებს მერც მოgekma bia amushava harazvirpasebo. მოდის დროის ისსავსე ის აგზავნის თავის ძეს, რომელსაც ახალი არ თქmauწოდებს რას მეორე адамს. მეორე адамს და შეხედეთ, ის რაც პირველმა адамმა ვერ შეძლო, მეორე адамმა შეძლო. ის რაც პირველი ადამი არ გაუფთხილდა და დაკარგა, მეორე адамმა ძირფასebo როგორც რომელთა წერილის მეხუთეთავი გვასწავლის შეძლო. ანუ რა შეძლო იესო ישום დააბრუნ ადამიანში დაკარგული და ადამიანს ისევ მისცა საშუალება უფლობისა და დომინაციისა ეს არის სა사회ცოცხო მშნიშვნელოვანი საკითხი ამის გაგება ამიტომ უნდა და კონკრეტედავთქვა მე მეგობრებო შეგნებულად გავაკეთე დიდი კონსპექტი ამისთვის რომ ტიტულეული ფრაზაც კი ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ წავიკითხავ ხოლმე ხშირად აი ამ ჩემი კონსპექტიდან მეორე ადამიი იმისთვის მოვიდა, რათა ის გააკეთოს, რისი გაკეთებაც პირველმა ადამიანმა ვერ შეძლო. თუ ვინმესთვის ეს ტერმინები გაურკვეველია, ძვირფასებო, გიმეორებთ, რომ ალთა წერილში მეხუთე თავში არის ეს ტერმინი გამოყენებადი მეორე ადამიანის შესახებ. რა თქმა უნდა, ეს ალეგორიული ნათქვamia. ის ამოცანა, რაც პირველმა ადამიანმა ვერ აღასრულა, მეორე ადამიი ასრულებს მას. ამ საკითხის გაგება არის უმნიშვნელოვანესი, რადგან სამწუხაროდ ბევრმა სამეფო сахарებამ მხოლოდ გადარჩენის сахарებამდე დაიყვანა და ადამიანებმა ყველაფერი მომართეს ადამიანზე და ადამიანის საჭიროებაზე. შეხედეთ ჩვენ ასე ხედაგებთ რომ აიშენ გადარჩენის сахарება ირწმუნე და შენიქნები კარგად. მხოლოდ ამ ამდე დაიყვანეთ ჩვენ ძილფასებო სამეფო сахарების გაგება. თუ ქრონოლოგიურად გავყვებით, ჯერ არის ღვთისპირwandელი გეგმა, შემდეგ ადამიანის დაცემა, შემდეგ ჯვარი და შემდეგ ადგილსიკავებს ადამიანის აღდგენა. ქრონოლოგიურად ნახეთ, ჯერ არის ღვთის პირველი დალიგეგმა, ადამში, ედემის ბაღში, რომ მას ურს რომ თელისამყარო აღავსოს, смерти დიდება და ადამიანი უნდა იყოს ინსტრუმენტი ამისთვის. მერე ხდება ადამიანის დაცემა ქრონოლოგიურად. მერე ხდება ზირფასება ჯვარი, ანუ იესო ქრისტეს მოსვლა და ხდება ადამიანის აღდგენა. მაგრამ კითხვა მაქვს ასეთი. რითვის ხდება ადამიანის აღდგენა? იმისთვის რომ ვთვი ის პირვანდელი ჩანაფიქრი აღსრულდეს ზირფასებ რისთვის მოხდა აბა ადამიანის აღდგენა ღმერთმა შეცვალა გეგმა ეხა შეხედე ჩვენს გაგებას ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ რომ გადაიწובה გადაიბუგება ყველაფერი დაინგრება ჩვენ გავფრინდებით კარგად მომისმინეთ რასაც ვამბობ ზირფასებ რატომ მოვიდა მეორე ადამიანი რა არის მიზანი ადამიანის აღდგენისა რომ ღმერთმა გეგმა შეიცვალა ღმერთმა გადაიფიქრა რომ მთელი დედამიწა მის მადიდებამ არ უნდა ახსოს ადამიანის აღგზინების ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ შეესრულდეს ღმერთის პირვანდელი ჩანაფიქრი ზირფასები. ერთი ილუსტრაცია მინდა მოგიყვანოთ, ეხლა ტარიელს გამოვიღენებ ამ ისთვის. არ შემითანხმებია, მაგრამ არ ააუშოს. წარმოვიდგინოთ, რომ ტარიელი ქუთაისიდან წავიდა თბილისში. და იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა მეგობრებო მოძრაობა არის გადართული საჭხერეზე, რამი საათებში დაიკარგა სადღაც არასწორად გადავუხე, მაგრამ რამდენიმე ალტერნატივაა, თერჯოლით შეიძლება წასვლა, ზესტაფონით შეიძლება წასვლა, თერჯოლით რომ წახვალ, თუ იმ ხარეში ნამყოფი არ ხარ, ადვილად შეიძლება გადავუხვიო სადღაც. და დაიკარგა ტარიელი ამ გზაზე. ნერვიულობს, თbilisi-ში არის ჩასასვლელი აუცილებላት, მაგრამ გამოჩნდა ერთი კეთილი კაცი და აყენა სორ გზაზე. ტარიელი არი gaharebuli. და აბრუნა ზაი სორგზაზე დააყენა და უთხრა და ასე ახლა წადი და ჩახვალ თბილისში. მაგრამ რა გააკეთა ტარიელმა? ტარიელმა მანქანიდან ამოიღო დიდი ტرافარეტი. ამაზე დააწერა რომ დაკარგული ვიყავი და მიპოვნეს. სორგზაზე დამაყენა ეს და მე ვხარობ. ყოლა გამვლელი ხედავს ტარიელს ასე რომ დაკარგული ვიყავი მოდი ჩემთან ერთად იმ ხიარულე მე დაკარგული ვიყავი ხვდებით რამე ალეგორიას ეხლა როგორიც აი რომ დაახლობთ ადამიანები რას უაკეთებთ ამ შემთხვევაში. ხო და თუ ასე გააგზელებს ერთი ორი კوينის განვლობაში, ყველა განვლელი იტყვის რომ ის ვერ არის. იმიტომ რომ რომ დაგაბრუნეს იმ გზაზე გააგზელე გზა და მიდი დანიშნულების ბოლომდე აგრამ ტარი ელი გაჭერდა და ის დაკარგული ვიყავით დაკარგული აი დაახლობით რა უწება ისმის დღეს ეკლესიებში მორწმუნეებისგან ჩვენ დაკარგული ვიყავით დაკარგული ვიყავით მოვიდა ქრისტე გვიპოვა და მერე რა ჩვენ უნდა გავაგზელოთ გზა ბოლომდის ჩვენ უნდა წავიდეთ პირונელი ჩანაფიქრისკენ ძირფასებო ჩვენ უნდა შევიდეთ ღვთის სამეფოში და ღვთის დომინაცია უნდა უზრუნველყოთ იქ სადაც ჩვენ შევცხოვროთ მე მეسمის რა თქმა უნდა რომ ამის გაგება ესე მარტივია. ო რამენ ვიტყვი, დიახ, რა კარგია, რაイდია, მაგრამ ის რაც გარ შემოგვაკრავს, რა უყოთ ჩვენს აზროვნებაში აღშენებული სიმაგრებს, რომლებიც სულ სხვა რაღაცას გვეუბნებოდა, რომელიც გვეუბნებოდა რომ ეკლესია წინკი არწავა, უკანცავა, ეკლესია იქნება განდგომილი, ეკლესია იქნება ნელთბილი, რა უყოთ ამ გაგებას? უნა მოვიშოროთ ეს გაგება პირველ რიგში ძირფასები. იმიტომ რომ ადამიანის აღგინები საბოლოო მიზანი არის რომ ის უნდა და upperBound ის ის ისაც იყო შეკმნილი. ღთვის პირვანდელ გეგმას უნდა დაUpperBound. ჩვენ ვაფრიალებთ ამ ტرافარად, დაკარგული, დაკარგული, დაკარგული ვიძახით, მოდით იხარეთ ჩვენთან ერთად. კი, ვიყავით დაკარგული, მაგრამ დაგUpperBound ღმერთმა ჩვენ ჭეშმარიტ გზაზე. და გვითხრა რომ ჩვენ upperBoundებით ღმერთის პირველ პირველად ჩანაფიქს, რომ ღთვის დიდები შემეცნებით იყოს სავსე თელი დედამიצה. და ესიცება ჩვენი ჩვენი ჩვენ მეგობრებო, სავარაუდოთ ხლა არ მინდა რამეში შეგზღუდოთ, მაგრამ მე ოცნებები თუ ხართი, ოცნებეთ, მაგრამ ჩვენ არ ვლაბარაგობთ 콜უმბიაში. ხვთვისამეფოს აშენებაზე. ჩვენ ლაბარაგობთ, აჰ, სადაც შეخورოთ პირველი რიქში ხვთვისამეფოს აშენებაზე. და თუ აქ გამოგვივა, თუ აქ შეძლებთ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ღმერთი მეરે, იმ ადამიანებს, ვინც ისიც ხვთვისამეფო რა არის, სხვაგანაც გამოიყენებს, ბუნებრივია არის. დიდება უფალს მე ხშირად ვახსენებდი ხოლმე ტერმინის დისპენსაციას. ხანდახან ვიცი რომ ساقვიდურობთ ხოლმე რომ რთული ტერმინებიაო, რა ვქნა, მე არ ვიყენებ ამ ტერმინებს, ვიფასო, მე არ ვკვნი ამ ტერმინებს. შევეცდები ძალიან მოკლედ ვისაუბრო ამ ტერმინზე. დისპენსაცია ეს არის, მეგობრებო, განმარტებების სკოლა, რომელიც შეიძლება დაახლოებით 19 საათგუნეში. სწორედ ამან შეცवला ეკლესიაში 18 საათგუნის განმავლობაში არსებული სწوري შეხედულება სამეფო შესახებ. ვიმეორებ, შესაძლებელია თქვენ ეს თემა არ გაინტერესებთ. პირველად გესმი დისპენსაცია, მაგრამ ამას ხანდახან შეხვდებით, ამ სიტყვას ხანდახან შეიძლება შეხვდეთ გამოცხადების ციგნის კომენტარებში. სადაც ფჩხილებში წერია ხომე როგორია დისპენსაციური განმარტება ამ კონკრეტული მხოლოდ გამოცხადების ციგში, ან დანიელის ციგში შეხვდებით. ხო და შეიძლება ახე პიქრობთ, აა არც გაინტერესებს რა არის ეს დისპენსაცია. მე-19 საუკუნეში ჩმოყალიბდა ბოლოდროის მოვლენების შესახებ შეხედულება. ავტორი ამ ყელაფრისა იყო მეგობრებო ერთ-ერთი კათოლიკე ბერი რომელიც იყო იეზუტეა იეზუიტების ორდერში და იქიდან გარიცხეს. ნუ ეს შეგიძლიათ ი მოიძიოთ მეგობრებო Google-ის ნაშრომითაც. მან გაუზიარეს ერთ პრესვიტერიანელ მოძღვარს რომელიც ასევე გარიცხული იყო თავისი კონგრეგაციიდან და გარკვეული პერიოდის შემდეგ მეგობრებო ჩამოყალიბდა სწავლება ბოლოდროის შესახებ რომელიც ეწოდა დისპენსაციური შეხედულებებ მე 19 ე საუკუნემდე არ არსებობდა დისპენსაციური შეხედულება. ანუ მე-19 ე საუკუნემდე ეკლესიებს, მეგობრებო, წამდათ ღვთის სამეფოს დომინაციის შეშახებს სწავლებდა. მე ერთ ხოლოდ ერთ პატარა რაღაცაზე გავომახვილე, ამ ქადაგებაში ყურადღება დაახჩინე წინ გვაქვს ყველაფერი. გამოცხადების მეორე მესამე თავებში ძირფასებო, გვაქვს 7 წერილი, 7 ეკლესიისადმი. რამდენს გახსოვთ, თუ შეიძლება? გამოცხადების მეორე მესამე თავებში 7 წერილი გვაქვს შვიდი ეკლესიისად მე რა თქმა უნდა უშვეფ იმის ალბათობას ვინც არ ხარtorchomi ამ ყლევებით დაინტერესებული ბოლოდრო როგორი იქნება და რა იქნება იმიტომ რომ ეკლესიაში ხანდახან არის ხომ ეს საკითხები მიიძინებს ხომ ეს ხანდახან გააქტიურდება ხოლმე საკითხები მახსოვს წლების უკან აქ წლების უკან სულ ახალი ჩამოსული რომ ვიყავი იმდენად დიდი იყო ინტერესი რომ მე სწავლებები დავიწყე გამოცხადების წignის შესახებ მახსოვს ეს წლების უკან და როგორ ვუდგებოდით და როგორ გავმართავდით ჩვენც იმიტომ რომ ჩვენც ასეთ სათვალე მოვიርግეთ ლებს უკან. თუ კონტექსტსა იქითხავთ მეორე მესამე თავში ძირფასebo ძალიან შავი თეთზე მარტივა წერია. იოანე ლაპარაკობს შვიდი ეკლესიის შესახებ, შვიდ გეოგრაფიაში. ეს შვიდი ეკლესია არსებობდნენ ფიზიკურად იმ დროში. და მათ წერილი და აქიო გამოყენებული ასეთი სიტყვა რომ მისწერეო ფილადელფიის ეკლესიის ანგელოზს ან აა ე პლ სარდეს ეკლესიის ანგელოსს ან ეფესოს ეკლესიის ანგელოსს ყველა ეს ეკლესია იყო ისტორიული ეკლესია რომელიც არსებობდა იმ დროოს სიტყვა ანგელოზი mplوارები ამბობენ რომ არნიშნავს ანგელოს ეკლესიას ანგელოზები არ ყავს ისინი ამბობენ რომ რადგანაც ანგელოზი არნიშნავს სიტყვა წარgzავნილიდან მოდის აქ საუბარი ალბათ პასტორებს ხმgzვანელებს რომლებიც ამ ეკლესიის ხმgzვანელები იყვნენ და არის ის პრობლემები ზე საუბარი ვისაც გახსოვთ უნდა აღიdevkitნოთ ôise eklesia nakhet suli tsminda iqtsqebs ragats problemaze romelits konda ameklesias an akhebs imis tvis ratsam eklesiam gaaketa gadaitanada bolu eklesia akaris megobreb o eseti laudikis eklesia gakhsot laudikis eklesiis shesakheb rame turame gakhsot modi replikata moizakhet ro esiqo eklesia nel tbilisi eklesia shekhedet nel tbilisi eklesia da suli tsminda euneva rom tu ar moinaniyeb amo gantkhov chem i piri da დისპენსაციонаლიზმის მიხედვით, ანუ ამ დისპენსაციонаისტებმა, მეგობრებო, ამ თემას ამ მუხლ შეუცვალეს და განმარტეს ასე, რომ ეს არ ეხებაო პირდაპირ რომელიმე ეკლესიებსო, ეს ეხებაო ეპოქალურ ეკლესიებს და მათ ქويس რომ ეს ლაუდიკის ეკლესი არის ბოლოდროის ეკლესიაო. აი ასეთ განმარტებებს წაიკითხავთ დისპენსაციაში. თქვენ თუ მოიძიებთ მეგობრებო ლიტერატურას იგივე მაგალითად 52 ნურს ბაბティストურს მაგალითად საფთუアსამბლის და ასე შემდეგ აი ამ თემის ირგვლივ. იქ შავი თეთრზე წაიკითხავთ რომ ეს განიმარტება ასე რომ ლაოდიკის ეკლესია არის ბოლო დროის ეკლესია. არა იქ კონკრეტული გეოგრაფიული ეკლესია რომის მართაც იყოს წერი არამედ ბოლოჟამის ეკლესია. რადგანაც ყველანი თანხმდებიან რომ ბოლოჟამში მოხErrorReport ეხლა ჩვენ ამიტომა ვუდ მათ თქოს რომ აი ეს ასეთია ეკლესია დღეს. ეხლა კითხო ამავს. თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ ეკლესია ბედათ აქვს ეს რომ იყოს განდგომილი. როგორ შევძლებთ რომ ჩვენ ვიქცეთ გამარჯვებული ეკლესია? მე გობრებო რაღაცაში გიწევთ ძალიან გთხოვთ. თუ კი ამ განმარტებას მიუყობთ მე გამომიყენები ეს სწავლები ჩემს ხოვრებაში. რომ ლაოდიკის ეკლესია ეს არის ბოლოდროის ეკლესია და ის იქნება ნელთბილი. ეხლა კითხვა მაქვს თუ ასეთ კონცეფციაზე დგომას გავაგზელებთ მაშინ როგორ შევძლებთ გამარჯვებული ეკლესიის აღენებს ხდებით აი ხედავთ რამდენად წინაღდეგობაში მოვდივართ როცა სამეფო შესახებს ჩვენ სწავლება გვაქვს არასწო როცა شهედულებები გვაქვს არასწო ასე რომ ამ დისპენსაციამ ჩემო მეგობრებო თავის დროზე დიდი დიდი დამახინჯება შემოიტანა ქრისტიანულ ეკლესიებში მე შეგპირდით რომ ბევრს დისპენსაციაზე არ ვისაუბრებდი ძირფასebo, მაგრამ მე აქ რა თქმა უნდა შემდეგში ციტატებიც მაქვს. რომელსაც ბოლოს გაგიკითხავთ, მაგრამ რა უნდა ვთქვა წესმარიტებაზე, რომ ღმერთის ეკლესია არ მოუწოდებია რომ იყო ყოფილიყო ნელთფილი. ის მოწოდებულია იყოს შეტევაზე გამსვლელი. ის არ არისサブკულტურათ მოწოდებული. მე მეგობრებო ეს სიტყვას დაგუგლე და მაინტერესებდა აიサブკულტურა კულტურა ჩვენ ხშირად თვამთ კულტურისაშენება გვინდა ეკლესიაშიサブკულტურა არ არის დომინანტი კულტურაサブკულტურაზე ჩვენ გუგლში თქვენ გუგლში ნახავთ რომ ეს არის რაღაცა ჯგუფი რაღაცა თქვა შეიძლება სექტაც იყოს ასე განმარტავსサブკულტურას გუგლი ეს ცირე რაღაცა კულტურა რომელიც არის შეკეტილი თავის შიგნით და არ თდილობს რომ თავისი კულტურა პირიქით ჩვენცაც გაუზიაროს და სხვაზე გავლენა იქონიოს სინამდვილეში ეკლესია ბიბლიის თანახმად არის მოწოდებული არა როგორცサブკულტურა, არამედ როგორც კულტურა. ის უნდა გახდეს დომინანტი კულტურა. მაგრამ ჩვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენ ბუნკერში უნდა ვიყოთ ჩამძრალი? ჩვენ ქუჩნიერებას უნდა გავერიდოთ? ასე უნდა უნდა შევინარჩუნოთ რაღაცა? მე გამოვუძრეთ თოლმე ხანდახან ვიღაცებს უຂადაგოთ და ისე ჩავაძრინოთ ჩვენთან ერთად ბუნკერში. აი ამაში ცხოვრობთ, რადგანაც ეკლესია სუთხეს რომ თქვენ ხართ ნელთბილი ეკლესია. თქვენ გამარჯვებისთვის არ ხართ მოწოდებული, ბატონო. તો લાઉדיકીის ეკლესია ბედისწერა არის შენ ხარ ეკლესია შენ იყूतნი ხარ ეკლესიას რომელიც თავისი არსით არის ნელთფილი და რომელიცაც ღმერთს გულიერევა და ამოანთხევს ღთუთ დღეს თუ ხვალ თავისი პერიდია სინამდვილეში შეხედეთს ਵਿფასებო საწყისში თავისი ზომით ეკლესია მცირია მაგრამ ეკლესია შეუძლია შეცვალოს არ გაჩერდეს ვიდრე თავად არ გახდება კულტურა ეს უნდა იყოს შემტევი კულტურა რადგან ამად მოგვიწოდა მერტმა ჩვენ როგორც ეკლესიას მათეს 16:18 მათეს 16:18 მე გეუბნები შე რომ შენ ხარ პეტრე და ამ კლდეზე يავაშენებ შენს ეკლესიას და ჯოჯოხეთის წენი ვერძლვენ მას არ მე რამდენეც შეიძლება ამ ხოსა აუბარი ძალიან მოკლედ გეტყვით წენი ნიშნავს კარებს კარიწეს ნახეთ რა თქვა იესომ ეკლესიის შესახებ ეს არის ერთ-ერთი პირველად ნახსენები საერთოდ ეკლესია თითქმის პირველად არის ნახსენები ახალ აღთქმაში და იესომ თქვა რომ მე ავაშენებ ეკლესიას ჯოჯოხეთის წენი ვერ დაძლევთ თქვენ გინახიათ წე იმidan რა ქვია ანჯამებიდან მოხსნილი და შეテვაზე გადასული წიშკარი გინახიათ შეテვაზე გარბოდეს წიშკარი ისთვის არის თავდაცვისთვის კარიბჭეებს თავდაცვისთვის აკეთებ სიხეებს, კარიმჭეებს უყენებდნენ თავდაცვისთვის და რაშეტევისთვის და სინამდვილეში ამოხშიი თით რა არის გადმოცემული რომ ეკლესია თავისი არსი, თავისი მოწოდებით არის შემტევი, ხოლო ჯუჯოხეთის კარიმჭეები ვერ გაუძლებენ მას. ის ნელთბილი კი არ არის, ის ნელთბილობისთვის კი არ არის მოწოდებული. ის марક્ષისტვის კი არ არის მოწოდებული. ის მოწოდებულია იყოს შემტევი კულტურა. ის მოწოდებულია იყოს განმრწობადი კულტურა ზირფასებო. ის მოწოდებულია დომინაციისთვის. შესაძლებელი არის გაგება, ახლა გვიჭო ჩვენ ხომ მصيرე ვართ, რა უყოთ ამ გარემოებს, ასაც უყურებთ, იგივე გითხარით ახლა როცა ლოცულობთ, აუ ამყოფობისთვის. ტი ბატონო გარემოებები ასია. შვენ ასე შევეჩვიე თქვენიერებით და ცემულ ქვეყნიერებაზე ვცხოვრობთ სოდვით გაჟღენთილია ყველა ფერი, მაგრამ სინამდვილეში ცით რატომ? იმიტომ რომ ძალიან მალე მეგობრებო, ეკლესია დაウშვეს ეს აზროვნება, რომ ჩვენ ვერ შევცვლით ვერაფერს. მაგრამ ღვთის და და პირველი გეგმა და ჩანაფიქრი არის ის, რომ ეკლესია დღეს არის მოწოდებული დომინაციისთვის, მისი მეფობის განსწობისთვის ედამიწაზე. ფსალმონის 116 1. უთხრა უფალმა ჩემს უფალს dadje ki chem smarjni vidre shenz ntreeb shenz fekh kweshar dawamkhop es erterti khshirat ganmeorebuli mukhli ari axalaktmashi petrem 50-met dghes rotsa ikada ga es citata gamoiqena pavlem nu ebrealta tserilis autorma ebrealta miathetavshi igive mukhli gamoiqena და ვიკითხავთ ამას ებრაელთა 10:12-13-ს. მან კი ერთი მსხვერპლი შეწირა ცოდვებისთვის და სამუდამოდ დაждდა მერთვის მარჯვნივ, მას შემდეგ კი ელი ის ვიდრე მის სიმტრები მის ფეხთა სადგamat მოექცევიან. ნახეთ, ფსალმუნში 다윗ი ამბობს, უთხრა უფალმა და თუ ამას ორიგინალში ჩაიხედავთ, უთხრა იახვე მადონაისო, ანუ უთხრა мамამ, ჩემს უფალს, ანუ იესო ქრისტეს, დაджеქი ჩემს მარჯვნივ, ვიდრე შენს მტრებს შენს ფეხთა სადგamat მოვაქცევდი. ებრაელთა წერილში ავტორი ამბობს, იესომ შეესწირა ერთხელ მსხვერპლი, დაждდა ღმერთის მარჯვნივ და ეხლა ელიის სანამ მისიმტრები მის ფეხთა სადგამად არიქცევიან. ეხლა შეხედეთ ლოგიკას. ხო ყველას გჯერა რომ იესო მამის მარჯვნივ დაждდა? ხო ყველას გჯერა რომ ის დღესაც მამის მარჯვნივ ზის? psalmuში წავიკითხეთ რომ mama შეპირდა იესოს რომ ჩემს მარჯვნივი ვიდებ იმან ამ სანამ შენ იმტრები, მიწაზე, შენს ფეხთა სადგამად არიქცევია. იესო ქრისტე მხოლოდ მაშინ გამოდგება تختიდან ზwirფასებო, როცა მამის დანაპირები შესრულდება მის მიმართ, ვიდრე რომ мама მაგუ თქვა, "ჩემს მარჯვნივ დაჯექი, მანამ სანამ შენ იმტრები, შენს ფეხთა სადგამად არიქცევიარ." ებრაელთა წერილის ავტორიმა დაამოწმდა და დაასტურა, იესო უკვე დააჭდა ღმერთის მარჯვნივ და ხელოდება, სანამ ის იმტრები, მის ფეხთა სადგამად არ მოიქცევიან. ვიღაცა იტყვის, შეიძლება მოხდეს კი ეს? პირველი კითხვა ეს უჩნდებათ ხოლმე მეგობრებო, ამაზრის მოწინააღმდეგებს. ეს როგორ მოხდება? მიიხედეთ, მოიხედეთ. ეკლესია ხო უმცირესობაშია? ნუ თუ ეს შესაძლებელია, იმიტომ ჩვენ სათვალე მოwirგეთ, ჩვენ ასე უკეთესად გძნობთ თავს, რომ იყვით ახლა ეს ამ ამ დაცემულ ქვეყნიერებას არაფერი არ შეცვლის და ასე შემდეგ. მაგრამ იმიტომ წავიკითხეთ ღვთის თავდაპირველი გეგმის შესახებ, რომ მერ თვით თავის ნათქვამს არცូលის ღმერთ მე ძირფასებო ის რაც პირველმა адамმა ვერ შეძლო მეორე ადამიანის მეშვეობით ღმერთმა დააბრუნა თავის ადგილზე ყველაფერი და დღეს ეკლესიას დიახ მართებს ამის გაგება რომ წამოდგეს და იმოქმედოს აი ამ გამოცხადების მიხედვით ვისი მეშვეობით შეიძლება ამтребის დამარცხება ეკლესიის მეშვეობით ეს არ არის ადგილზე შენი და ჩემი მეშვეობით მე და შენ ავიღებთ ასაღებს მე და შენ დავაფუძნებთ მის სამეფოს აქ დედამიწაზე. სულიწმიდის ძალით აღვასრულებთ ამას. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენს ირგვლივ არის, რომელსაც აქვს დამარცხებული მენტალიტეტი, იმიტომ რომ ასე დაიჯერეს სიტუაციაში გამდოცემული, რომ ეკლესია ეს არის განდგომისთვის და მარცხისთვის განწესებული. 다니ელის წინასარმეტყველებიდან წავიკითხავთ ახლა ერთ თავს მეუბნებოდა დასქვისკენ წავალთ. ძალიან ცნობილი კონტექსტია მეორე თავი მე მთლიანად ამოઉწერე ეს კონტექსტი და არ მინდა ხომი ასე ვილაპარაკო. ხო იცით, იქ რა წერია? ხშირად შეცდომას უშვებ ხოლმე მក្តაგებლებები და ყველამ მក្តაგებებს ვთქოვ რომ არ გაიმეოროთ. ეს შეიძლება შენ ყველაფერი ვერ წაიკითხო, მაგრამ იქ ხო იცით რა წერია? აქ ხო იცით რა წერია? ეს არ არის სწორი მიდგომა. მოდი ერთხელ წაიკითხოთ. რა წერია 다니ელის მეორე თავში იმ დიდ წინასწარმეტყველებაში, რომელსაც ყველა ქრისტიანი სწავლული მიიჩნევს, რომ დიახაც არის ერთ-ერთი საკვანძო წინასწარმეტყველება ბოლოდროის მოვლენებთან დაკავშირებით. ვკითხულობ 다니ელის მეორე თავი 31-დან 44-ე მუხლის ჩათვლით. კონტექსტი დიდია, ამიტომ მიაყოლეთ თვალი. მე გამოვტოვე ის, რა სიზმარიც ნახა ნაბუქოდონოსორმა სიზმარი ნახა, ძირფასებოდა, არ ახსოვს რა სიზმარინა ხა. პარადოქსულია. ეს უნდა იცოდეთ. მან დაუძახა ყველა გრძნეულებს, ბძენებს, ქુરუმებს, უთხრა სიზმარი ნახეო, მაგრამ არ მახსოვსო და ეხლა უკეთილი ინებეთო და არ ამ холоდო განმიმარტე თუ არ ამედო მithxarito ეს სიზმარი რა იყო, ანუ შეაშფოთა ამ სიზმარმა და მაგრამ არ ახსოვს. შეწუხდნენ ყველანი გადააახოთ ეს ფტელი იმპერია, უთხრეს რომ ეს არავის არ შეუძლია. შემდეგ მივიდნენ დანიელთან, დაუძახეს დანიელს, დანიელმა დრო ითხოვა, წავიდა უთხრათ რომ მომეცით გადაშალა ყარაბადინი Google-ი აიღო. ახლა ვკითხულობთ რომ დანიელი დადგა ღმერთის წინაშე და უთხრა ღმერთო, უმ და გამიცხადო ეს რა არის? და ღმერთმა გაუცხადა რაც იყო. დაbrunდა ეხლა დანიელი და ნაბუქოდონორს ეუნევა. მე მაქვს განმარტება შენი სიზმრის. და ვკითხულობთ. აჰა დიდი კანდაკება, იხილე სიზმარში. მეფე ვდძე დიდი იყო ეს კანდაკება და საუთრათ ელვარეშენს წინაშე იდგა საშინელი იყო მისი შეხედაობა. თავი ამ კანდაკებისაც წინ და ოქროსი იყო, მკერდი და მკლავები ვერცხლისა, მუცელი და თერზუების სპილენძისა, წვები რკინისა, ფეხები ნაწილობრივ რკინისა, ნაწილით თიხისა. უყურებდი მას სანამ kwam მოსწდებოდა ხელშეუხებლად, რომელიც მოხტვა კანდაკებას რკინისა და თიხის ფეხებსში და დაიმსხრა. მაშინ ყველაფერი ერთად დაიმსხრა. რკინა, თიხა, სპილენძი, ვერცხლი, ოქრო საბრული სკალოს მწერივით იქცა და კარმა წაიგო. კვალის აღარ დარჩა. ხოლო ხვა კანდაკებას რომ მოხვთა, დიდმთად იქცა და მთელი დედამიწა აოსო. მიაქციეთ ყურადღება აქ რა არის დაზია საუბარი. ეს ხვა მოწყდა ხელშეუხებლად დაედაკა. მეორე დიდქვად გადაიქცა და მთელი დედამიწა აოსო. ეს არის სიზまり და მის მნიშვნელობასაც გეთクイმეფის წინაშე, ვიტクイმეფის წინაშე. აჰა, მეფე ხარ შენ, მეფეთ მეფე, რომlistwisats სიურგმერც აქვს მიცემული მეფობა, ხელმწიფება, ძალა და დიდება. ყველა ადგილი, სადაც კი ადამიანის ძეები მინდვრის მხეცები და ციფრნელები მკვიდრობენ, ხელთ მოგცა. შენ და გააყენა ყოველივეს მძანებლად. შენ ხარ ის ოქროს თავი. ფირფასებო, თუ ამ ადგილს მოძებნით და არ ვიცი ახლა თუ არ გაინტერესებთ ეს თემა, ისე გაქრება შაპნის ბუშტივი თქვენი აზროვნებიდან, რომ როგორც არაფერი მაგრამ მინიმუმ რა ვიცი, შემიაძრი თუ არა წახვიდეთ და მოიძიოთ და აი მაგალითად ეს თანამედროვე ბიბლიები და განმარტებების მეშვეობით რომ ძალიან ცხადზე ცხადია დღეს საკრისტიანოს უდევს ამის განმარტება რომ საუბარია ოთხ იმპერიაზე. ნაბუკდონოსორი იყო ბაბილონის იმპერიის იმპერატორი და განმარტებაში ის ეუბნება რომ ეს შენხარ, ანუ ბაბილონის იმპერია რომელიც მართლაც ოქროს იმპერია თივლებოდო. მეორე განმარტებაში ეუბნება შემდეგ აღდგება სხვა სამეფო შენზე დამდაბლებული. აქ საუბარია ძირფასებო მიდიას სპარსეთის იმპერიაზე. კიდევ ვიმეორებ თქვენ ამას ბიბლიაში ნახავთ. აქ არანაირი ალეგორია საჭირო არ არის, გადმოცემულია ეს ყველაფერი შავი თე . ბაბილონის იმპერიის ნიადაგზე აღმოცენდა მიდია სპარსეთის იმპერია. გაგიგონიათ კიროსი, დარიოსი ბიბლიიდან. ეს არის ის მოცემულო. ანუ 다니ელი ხედავს ამ რაღაც, ანუ ის სიზმარი, რაც ნაბეგოდოსონ მიიღო. დანიელის მის სამეთმო განმარტება და ეს ეუბნება 4 ეპოქაზე, 4 იმპერიაზე, რომ შენ შემდეგის ვერცხლის იქნება ნაკლების იდეადის, ნაკლების ძალაუფლების, მიდიას პარსეთის იმპერია. შემდეგი 3 ეპო, მე-3-ე სამეფოს სპილენძის იქნება და მთელ დედამიწაზე იბატონებს, აქ არის საუბარი მეგობრებო ალექსანდრე მაკედონელზე. ანუ საბერძნეთის იმპერიაზე. ძალიან დიდი იყო ალექსანდრე მაკედონელის იმპერია, ეს ბიბლიურ ეპოქებშია ყოველაფერი განმოცემული ბიბლიურ ისტორიაში. მაგრამ არ გონდა ის იდეა, დესაც ქონდა პირველსან მეურეს. არც ტერიტორიულად, არც წობით, არც ძლიერით მყიფე იყო ეს ყოველაფერი. მეოთხე სამეფოკი რკინასავით მაგარი იქნება და საუბარია რომის იმპერიაზე. ეხლა გარგად მომისმინეთ, განმარტებაში რა წერია. როგორც რკინა ამსხურებს და აკუცმაცებს, ყველაფერს ისე დააკუცმაცებს ყოველივეს და შემოსრავს. როგორც იხილე ფეხები და ფეხის თითები ნაწილობრივ მეხოთნის ტიხისა კონდა და ნაწილობრივ რკინისა. ზვირფასებო ისტორიულად ცნობილია, რომის იმპერია იესოს ხანაში იყო დასუსტებული იმპერია, აჯანყებებით დასუსტებული იმპერია. პროვინციების აჯანყებები ხდებოდა ძალიან ხშირად, აღარ იყო ის რკინისებური წესრიგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე ის სამეფოც დანაწილებული იქნება რკინის სიმાગრე ექნება თუნცა როგორც იხილერ კინაში მექოთნის ტიხაც იყოს შერეული როგორც ფეხის თითები იყოს ნაწილი რკინისა და ნაწილი მექოთნის ტიხის ასევე იქნება სამეფოც ნაწილობრივ მაგარი და ნაწილობრივ ყიფე ხოლო მექოთნის ტიხაში შერეული რკინა რომიხილე ისევე შეერევიან ისინი ერთმანეთს ქორწინებით მაგრამ ვერ აი საოცარი რაღაცაა აი თუ იმ ისტორიას გადახედავთ მეგობრებო აი ტიპიური რომის ამორალურობა თითქოს რაღაცა სიმткиც ერთმანეთში შეერეული უამრავი ერები თითქოს ერთმანეთში შეერეული დაプロбилиერები უამრავი ენა უამრავი კულტურა ერთმანეთში აღრეული ასეთი იყო მაშინდელი რომის იმპერია მაგრამ ვერ შეერწყმებიან ერთმანეთს როგორც კინა ვერ შეერწყმება თიხას ისე მეფეთად ღეებში ნახეთ იმ მეფეთად ღეებში აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც ვამბობ ბოლოგონ ბოლუმუხლებია იმ მეფეთად ღეებში ანუ რომის იმპერიის ღეებში ნაბუკოდონოსორს უხსნის 다니ელი რომის იმპერიის დღეებში დააფუძნებს ზეციური ღმერთის სამეფოს რომელიც არ დაინგრევა უკუნისამდე არც ხვა ხალხს გადაეცემა ეს სამეფო ეს სამეფო ის შემოსრავს და დაანგრევს ყველა სამეფოს თვითონ კი სამუდამოდ დარჩება. ეთქვა მას თქვენისაზრით რა სამეფოზია საუბარი? ღმერთის სამეფოზე ძირფასე sorted romis imperiis periodchi movida ieso sorted romis imperiis martvelobis dros movida is da man daapudzna samefo da danieli eunevoda nabukodonosros rom es ikneba bolos samefo is ari ikneba shemusvrili rogor zinandebare otqi didi imperia magra mis shemusravs qelasamefos kholo is khoao romelic iqo dagorda da და ე다가 ოქუად გადაიქცაოდა და фараომ თელი დედამიცა. აი რა არის ბიბლიური თვალსაზრისი და ნამდვილი ბიბლიური წინასწარმეტყველება, ღმერთის სამეფოს შესახებ, რომლის ინსტრუმენტიც ეკლესია არის, რომისサブკულტურიზმის ის კი არ არის მოწოდებული, რომის მარცხისთვის კი არის განწესებული, მეგობრებო, არამედ გამარჯვებისთვის და დომინაციისთვის. იგივე მე-19 ე საუკუნეში, როცა დისპენსაციონიზმი წარმოიშვა, ორღვაწევობდა მეგობრებო, ერთ-ერთი უცნობილესი მსახური ამ ადამიანს პავლემოციკულს ადერვენ ზილფასებო. ეს არის ჩარლズ შპერჟენი. უნიკალურ მსახურ, ნუ, ჩვენ რახ შეგვიძლია ვარსებობს მეგობრებო, მისი ციტატები, ციგნები არსებობს, ბედნიერება როცა ხელი მიმიწდება ხომ ამ რაღაცებზე, ქართულად სამწუხაროდ ეს არ არის. ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი მსახური იმ ეპოქისა და მას ამადერებენ ხოლმე პავლემოციკულს მისი მსახურების მასშტაბებით. ნახეთ, ის გამოვიდა ამ დისპენსაციური მისი თანამედროვეობაში ხდებოდა ეს ყველაფერი. მის გვერდით ხდებოდა დისპენსაციონალიზმის გავრცელება, ამ შეხედულებების გავრცელება და ის გამოვიდა ამის წინააღმდეგ და მას დამანგრეველი ერესია უწოდა. და ნახეთ რა თქმა აა რა თქვა დისპენსაციონალიზმის შეთაგები? ადვილია იმის ჩვენება, რომ ჩვენი დღევანდელი პროგრესის ტემპით ამ სამყაროს სამეფოები ვერასდროს გახდება ჩვენი უფლის და مسیხის სამეფოო. ნახეთ ის რა სამობდა, თუ დღევანდელობით შევხედავთ, მე-19 საუკუნეში. უფრო ადვილია დაიჯერო, რომ მთელი სამყარო გახდეს ქრისტესი, ეს არის შეუძლებელიო. ესმი ის ასე ამბობდა. ადვილია ამის დაჯერება, ძალიან ადვილია, რომ ვერასოდეს ვერი გახდება ქრისტეს სამეფო თუმთელი სამყარო. ამიტომ უფრო ადვილია ვირწმუნოთ რომ ჩვენ უნდა ვიღოთ სადღაც ბუნკერში მოძретხონ მე ხანდა ხანდა ჩავ-ჩავძрет ისე ვიკ და დაველოდოთ როდის გადაიბუგება და გადაიწება ყველაფერი. სინამდვილეში ეკლესიაში ბევრი უარს ამბობს ამ იდეაზე. გარდა ქრისტეს მოსვლის შემთხვევისა რაც ჩვენს უსაქმურობასთან მოდის თანხმობაშიო. აი ხლა ეს კარგად უნდა გაიგოს, რატომ ამმობა სპერჟენი ამას. იმიტომ რომ ოდითგან ზვილფასებო ქრისტეს მოსulis მოლოდინი არსებობს და სპერჟენი ამობდა რომ ეს ეს ლაპარაკი მხოლოდ ქრისტემodis ქრისტემodis უსაქმურობაში აგდებს ეკლესიებსო. ნაცვლად იმისა რომ ღთიური ჩანაფიქრის ახსრულებით იყვნენო დაკავებულები, მათ დაიჯერეს ეს დისპენსაციური სიშლეგე რომ ეკლესია იქნება დამარცხებული ეკლესიას არ ეკნება სამყარო შეცვლის არანაირი საშუალება ამიტომ ერთადერთი რასაც ისინიაკეთებენ მოდი ველოდოთ როდისაც გიყვანს უფალი ეს უსაქმურობაში აგდებსო ეკლესიას და სავარაუდოთ ის პოპულარული დოქtrინა გახდებაო აი ამ კაცმა იცინა სამეთყველო რომ ეს დოქtrინაო პოპულარული გახდებაო ხოლო მე თვითონ მჯერა რომ მეფე იესო იმეფებს და ყოველი კერპი მთლიანად შეიმუსრება მე მე მეველი იმავე ზალას რომელმაც ერთხელ შეძრა მთელი ქვეყანა კлауმო აღთენს იგიвес სულიწმიდა არ დაუშვებს რომ მის წინ და სახელზე არსებობდეს ბრალდება იმისა რომ მან წუთი სופლის მოხცევა ეკლესიის მეშვეობით ვერ შეძლო ტვინი ამიფეთქამ სიტყვა რომ წავიგითი ნახეთ რა თქვა ამ კაცმა მე მჯერა რომ ერთხელ შეძრა მთელი სამყარო ისევ გააკეთებს ამას და მჯერა რომ სულიწმინდა არ დაუშებს რომ მისმინდა სახელზე არსებობდეს ბრალდება იმისა რომ მან წუთი სופლის მოხცევა ეკლესიის მეშვეობით ვერ შეძლო და ბოლო ციტატა ნეტარი ავგustინე ძილფასებო რომელიც სადღაც თუ არ მეშლება მეხუთე საუკუნეში მოღვაწეობდა რომელიც ასე ითვლება რომ კათოლიკე წმინდა ნიშა хоть თომატმა დაახარისდეს იوانه ოხროპირი მაგალითად მართლმაინდებელია მიისაკუძრეს რომის მართლმაინდებელი ძმინდანია უაზრონე ნეტარი ავგustინე დაუთმეს კათოლიკურ ეკლესიას ჩვენ ვის დავგარგვივართ საერთოდ სადმე ნახეთ გასამომდან ნეტარი ავგustინე ის დისმესაციონალებს ვერ შეეხებოდა ამიტომ რომ კიდევ ვიმეორებ 11 საუკუნით ადრე თუთ 13 საუკუნით ადრე ცხოვრობდა ამ სიშლეგემდე გრუბლები ຄუხილს გამოსცემენ და იუწყებიან რომ უფლის სახლი აღშენდება მთელ დედამიწაზე უფლის სახლე აღენდებამ თელ დედა მიწაზე. აი როგორ ცხოვრობდნენ წმინდა მამები ძირფასები. ეს იმის დასტურია რომ არც წმინდა მამებს, არც ეკლესიას 19 ე საუკუნემდე არანაირი სწავლება არ კონდო ეკლესიის მარცხის თეოლოგიის შესახებ, ისინი სამეფოს დომინაციის შესახებას სწავლდნენ. ეს ბაყაყები ის ხედან ჭაობში და ყიყინებენ. ის გuliskhovda იმ ქრისტიანებს, ვინც რაღაცა შეზღუდული გონებით აგიქავდნენ სამეფოს შესახებს სწავლებას. ნახეთ იცამო და გრუბლები კუხილს გამოსცემენ და იუწებიან რომ უფლის სახლე აღენდება მთელ დედა მიწაზე. ეს ბაყაყები kieshedan chaubshi და ყიყინებენ. ქრისტიანები ჩვენ დავრჩით ხოლო ჩვენ ვართ ისტორიის შემქმნელები. ღმერთმა განაახლა ადამიანი თავის ხატებაში, რათა იბატონოს ქვეყანაზე. მან ჩვენ სამეფოს साखरება მოგwandო და დაგ გავვალა მთელი წუთის ოფლის დაpqობა თუ ჩვენ მას მივენდობით და დაwemორჩილებით შეუძლებელი იქნება ჩვენი დამარცხება ეს კიდე უნდა ავიგეთო ნეტარი აugustine არის ასეთი ბუქი ახლა ბერმა იციან ზვირფასებო აი ბუქი ხუია მე მაქვს ნეტარი აugustines თელი წიგნი რომელიც ჩვენ მას და თქვენ მას აყვარელმა ძმა ბათომ миси саყვარელი ავტორია ნეტარი авгуსტინე და უზარმაზარი ციგნი არის აღსარებანი ქია გაგიჭirdებათ ამისთან უზარმაზარი ციგნი არ უზარმაზარი მასალა არის მაგრამ ისეთ ჩემი წარმოდგენა ამ ადამიანების მარტო მეგობრებო ძალიან იწლებო იმიტომ რომ ჩვენ ხო ჩვენც როგორ პროტესტანტი პროტესტანტები როგორ გავიზარდეთ შეხედეთ მე უკვე მომთავრე აუ ჩვენ ვართ მარტო ყველაფერი როგორ თ ისინი ამბობდნენ რომ فين არის ახლა ნეტარი авгуსტინე კათოლიკეები რაი იყო ან ივანე ოქროპირი საოცარი გამოთქმებია გქოთ ამ ხალხს ხალხს საოცარი შრომები საოცარი მიღწევები ხო დაი წარმოვიდგინეთ ახლა თქვენ წარმოვიდგინეთ ამ კაცის ამ სიტყვების ავტორი არის ჩვენგან დაშორებული დაახლოებით 15 საუკუნით ძირფასე 15 საუკუნის წინ ღვთის კაცი ავგუსტინე ასე აზროვნებდა და ამბობდა გრუბლები გამოსცემენ ຄუხილს დაიუწყებიან რომ უფლის სახლი აღენდება მთელ დედამიწაზე მე ეს ბაღებს დავანებოთ ახლა თავი. ქრისტიანები ჩვენ დავრჩით მხოლოდ. ჩვენ ვართ ისტორიის შემქმნელები. პროექტი არსებობს საქართველოს ისტორიის შემქმნელები ქვია. და თურმე ავგუსტინი ამბობდა კიდევ ვიმეორებ 15 საუკუნის წინ ამ იდეას, რომ ეკლესია დაწერს ისტორიას, ეკლესია შექმნის ისტორიას. ღმერთმა განაახლა ადამიანით თავის ხატებაში განაახლა ნიშნავს ოთხი მეორე адамს, თორემ ერთხელ შექმნა თავის ხატებასში. და როცა ადამიანმა დაკარგა, адамმა დაკარგა თავის ხატება და მსგავსება. ერთმამ მეორე ადამიანის მეშვეობით განაახლა თავის ხატება ადამიანში. რათა იბატონის ქვეყანაზე. მან ჩვენ სამეფოს სახარება მოგwandო 15 საუკუნის უკან. ავგუსტინი ახსენებდა ტერმინ სამეფოს სახარება